ვაჟა-ფშაველა. სინდისი. ჯერ ისევ სველი ძმის სისხლით, ხელი ჰქონდა ძმის მკვლელსა, ცოდვისა მქნელსა. თან აქვს იმედი, რომ მისი ბედი აყვავდებოდა, წყენა პირველ მკვლელს აღარ ხვდებოდა. დამბადებელი შეიყვარებდა, საბრალო კაენ გაიხარებდა. მკვლელს ნახავს ღმერთი მხოლოდ მაღლითა და მის ცხოვრებას მორწყავს მადლითა. კაენის გული სავსე შურითა და შელესილი ფისით, მურითა გათეთრდებოდა. როცა ძმის ხელი თაბელ ჰკვდებოდა, სიპისა ქვითა ძმას თავს რომ სჭრიდა, ატირდა ცაში ვარსკვლავთა კრება. ანგელოზთ გუნდიც მათ გვერდით კრბება. თვალთაგან ცრემლსა წვიმასებს ცრიან და ნორჩ ბუნებას ტირილსა ჰგვრიან. ზეცაში ზარი ნელ-ნელა იკვრის, მოასვენებენ მკვდარს, ეს ხმა ისმის. სიკვდილი, მკვდარი, სამყარო იძვრის. ეს საზარელი ჩვენ შორის სიტყვა პირველად იმ წუთს და იმ დროს ითქვა. ბოროტ სულთა ბრბო ახლო ხარხარებს, ერთი მეორეს იმას აბარებს, რაც ეშმაკთ მოდგმას დიდად ახარებს. მაშინ შეიძრა დიდრონი მთები და აბობოქრდა, აღელვდა ზღვები. ტყე იღვრებოდა ცხარე ცრემლა და ყვავილოვანი მწვანე ველადა. ნადირი ტყისა, თევზები წყალთა, ყოველი არსი მთათა და ბართა, ყველა შფოთავდა, ყველა კვნესოდა. ეს შემზარავი ხმა რომ ესმოდა. ააკანკალა სიკვდილმა ყველა, ბუზი ბზუილა და ჭიანჭველა. ისმის ტკრციალი დიდი ზრიალი მეტყველ პირუტყვთა ყოველ მხარესა. და მაშინდელი ჯერაც ატყვია ჭუჭყი და მური ცაზე მთვარესა. აბელის სისხლი იქცა დიდ ტბადა, ნისლმა შესუტა, ავიდა ცადა. შემდეგ ამ ნისლმა მთელი ქვეყანა მორწყო სისხლითა უხვად ყველგანა. მას აქეთია უძლურს ძლიერი, როგორაც ცხვარსა მგელი მშიერი, ჰმუსრავს და ყლაპავს. ხმელეთი სრულად ზღვაა სისხლისა და არ იწყნარებს სჯაბნის ვინც ვისა. კვნესით შობილნი კვნესითა ვკვდებით, მიწის საჭმელად ბოლოს ჟამს ვხვდებით. მკვლელს შუა გზაში დაეცა თავში, ლოდისა მსგავსი უჩინო არსი. ჩავიდა გულში, ჩაუძვრა სულში, მთელს მის არსებას ჩაავლო ბრჭღალი. უწყალო არი, სახი აქვს მწყრალი, ვისაც ეწვევა, ვახ მისი ბრალი. ამბობს ენითა, ქენჯნა კბენითა, ხანტირილს იწყებს ცრემლის დენითა. ჰბაქავს და ებრძვის ხმა იდუმალი. ბედკრულო, აბელ რისთვის მოჰკალი? კაენის წხრება, ჯავრობს დიდადა. ვეღარა სუნთქავს იგი მშვიდადა, მან სამდურავით მიხმართა ღმერთსა, წინაშე უფლის ემდურის ბედსა. ეს დამაშორე მე უფევ შენა, რამაც ჩემს გულში აიდგა ენა. მაკმარე ღმერთო იმ ხმისგან წყენა. სიცოცხლე მწყურა, მშვიდი და ნაზი. არ მომივიდეს არაზე ბრაზი. არ მინდა ვიყო მედარდის ბუდე. მტკიოდეს რამე, რაზედ მე ვწუხდე. სიცოცხლე უნდა სიცოცხლეს ხვანდეს. მწარე ფიქრები გულს არ ასწყლავდეს. აბა, რას ახგავ ესეთი ყოფნა? შემდეგ ლხინისა, ტირილი, გლოვნა? აბელს რომ ვკლავდი, ვიფხანდი გულსა, ვირჩენდი მითი დიდი ხნის წყლულსა. ეს ლხენა მხოლოდ წუთისა იყო. წინა დღის შვებამ. ბოლოს რა მიყო? სარჩობელაში თავი გამიყო. მაშინაც ეს ხმა აბორგვდა, მწვრთნიდა. აბელის მოკვლა ძალიან სწყინდა. ცოდვა ამას მეუბნებოდა. ნუ ჰკლაო, ნუო, მე ურჩებოდა. და დღეს ფიქრები ჩემი მენვე მსჯის. მთელი სხეული მიშფოთავს, მითრთის. უნდა დავიხშო ეს მეორე ხმა, სინანულისა რაღაც გულის თქმა. რის კაენი ვარ, თუ ვერ შევძელი, მას, რაც ჩემშია, დავრიო ხელი. ხმაციდან გაჩუმდი, ნუ ხარავი და ბრიყვი, ხმიეთ ხმოეთობ, ურცხვო, რა სიტყვი. დიდი საუნჯე მე შენ მოგეცი, რომ ამემაღლე მოსისხლე მხეცი. შენ კი დასწიხლე ეგ მადლი დიდი და სჩივი, სული რომ არ გაქვს მშვიდი. შეუბედურო, მით ღმერთს საგინებ, როს შენს მწვრთნელს ხმასა ეგრე აყივნებ. კაენ ავიგდომნია უფალო ჩემთვის, როდი ვიცოდი საბრალომ დღემდის. დღეს ამას ვფიქრობ, რომ შევიძლებდი სიდან როგორმე ხელს ჩავკიდებდი, აბელის მსგავს დღეს მას დავაყრიდი, დავკებდი წვრილად და გადავყრიდი. ხმაციდან ჩემ მაგიერი, ხმა ცნობიერი, მოგეც დარაჯად, გეგრძნო არავად. კეთილის მრჩევლად იგი ყოლოდა, შენ ყური გეგდო მისთვის მხოლოდა. არ უგდე ყური, ჩაიდე შური გულში შენ ძმისა. აძგევლინება თავს რისხვაცისა. წყეული იყავ ამიერიდან, საცაკი იყო, ყოველი მხრიდან წყეული იყოს შენის მოდგმისა, ვისაცას წინდეს სიკეთე ძმისა. კეთილი რჩევა კეთილის ხმისა. ვინაც არ მიჰყვეს იმის ნებასა, არ ასრულებდეს დიდ ღვთისმცნებასა, ღალატს ფიქრობდეს, იმას აბჭობდეს, თავადაც მურდლად ღალატით მოკვდეს. ვიდრე ცოცხალარს მის გულს შანთები არ დაელიოს, დასდვას ზადები. მომავალს დროში სჩანან წეულნი, ძმების გამცემნი, გადარეულნი, შხამით მთვრალები, მოფარფატენი, თავის სამშობლოს მოღალატენი. რად შევიბრალო, თუ თავი თვისი, უმანკო კრავი, მსგავსება ღვთისი, არ შეიბრალეს, არ დაინანეს, აქციას ბუდედ, ეშმაკის ზღუდედ. წყეული იყოს, შუა გაიპოს, ვინც არ უფრთხილოს, არ დაუჩრდილოს კაცობას თვისსა. მასაქეთია, ცხვარი და მელა, რაიც კი სუნთქავს, ცხოველი ყველა, განიცდის იმ ხმის რჩევას და ძალსა. ზოგი ყურს უგდებს, სხვა ხუჭავს თვალსა. ყურსაც იყრუებს, მასას უსუებს და ის მებრძოლი ჩვენს გულში ღმერთი, მოვკალით კაცთა ტანჯულ გვემული, საბრალო გაცვდა. თუმც მის სიცოცხლის ძაფი არ გაწყდა. დიდი ხნისაა უჩინარი ხმა, დღესაც გვეძახის. აგერ შენი ძმა, ჰა, არ მოჰკლა, გიყვარდეს იგი, გახსოვდეს მუდამ წესი და რიგი. ნუ იზამავსა, ნუ ხუპავ თავსა, ნუ გაასაღებ თეთრად შენ შავსა. და არ დაარქვა შავს, კაცო თეთრი, ამას გენუკავ, ამას აგვედრი. ოხ, ეს საწყალი მის სამართალი უყურადღებოდ ობლად არჩება. მილიონ წელთა განმავლობაში საკვირველია, რომ არ აკვდება. ისევ მხნიარი და არასცხრება. ხმა ეს ხალხს ებრძვის, სვინდისსა ხალხი, მასზე დაბრუნავს სამსოფლის ჩარხი. იმის ხელთ განვლეს ხალხთ და მეფეთა, ხარჯის ნიმცემთ და ხარჯის მკრეფეთა. აბა, გახედეთ საუკუნეთა ისტორიისა, ნახეთ ფურცლები, რამდენის ჩანს იქ კარგი ურგები. ფრანგ-ინგლისელნი, სპარსნი, თურქები, მთელი მსოფლიოს მცხოვრებნი ვინცა ამ ხმისა ძაფზე კვლავ აიკინძა, ვინც ისინდისა. ვინც უარი ჰყო, ის ხომ დადაბლდა და რამდენს მოდგმა, წყევლა და მოთქმა ჰკრულავს და ჰქროლავს. კაცი კაცისგან რამდნითა შორავს. რამდენი მოკვდა მამულისათვის, მას შაეწირა ვითხაც ზვარაკი. რამდენმა გასცა თავის სამშობლო, როგორც ჩალაბზე, არ არს არაკი. ვისი ბრალია, ვისი კვალია, სხვის არაფრისა, ამ ხმის ძალია. დღეს რომ ქვითინებს, ფრიად მწყრალია. ვნახე მე ეს ხმა, თმა გაწეწილი, ნაცემ ნაგვემი და დათენთილი, დაჩოქილიყო მაღალს მთაზე და ცრემლი ჩამოსდის ღვარად თვალზე და ხელაპყრობილი ეს წრაფის მასა როგორმე მოგვსხლდეს, აფრინდეს ცასა. ოჯახის ღმერთსა, მას თხოვა ესა, შემზარავია სინდისის კვნესა. სინდისი. ღმერთო, ჰე ღმერთო, ჩემო გამჩენო, რად მოისურვე რომ შემაჩვენო. ქვეყნად მეტი ვარ, მიმიღე მანდა. ხალხისათვისა მერგება მწადდა. ჰოი უფალო, საიდან სადა? ვერ შევუცვალე მოსისხლეს მადა. ვინც ჩამაბარე, აწმი მიბარე. შენ რაც დამარქვი, ის აღარ მქვიან. ვაი რომ მივხვდი საწყალი გვიან. ამიტომ ვსტირი, ვიტანჯვი ძალიან. უსინდისო და დღეს კაცნი მხდიან, ხალხს შავე ჯავრე, რომ შავე ჯაბრე და გამომაგდო თავის წრიდანა. ვერაფერს გავხდი, თავადაც წავხდი. და რომ სრულიად არ დავიკარგო, გთხოვ, დამეხმარო, შენ რამე მარგო. აღარ მაქვს ღმერთო, კაცთ შორის ბინა. მუხლმოდრეკილი ვდგევარ შენს წინა. ქვეყნად ცხოვრება მძულს მომეწყინა. სადღაა დღესა ჩემი სახელი, ჰქრება, ილევა როგორც სანთელი. მეყო უფალო თხოვნა ამდენი. შენ ხარ ბატონი, ჩემი გამჩენი. მიმიღე შენთან, შენს მადლს და ძალსა, უჩემოდ მიეც ცხოვრება ხალხსა. ვნახოთ, რასიზმენ, უჩემოდ იყვნენ. ხმაციდან. რასაც თხოვლობ, ეგ ვით არ მოხდეს, უნდა მსოფლიო მოისპოს, წახდეს. დიდი შენობა რისთვის ვაშენე, ან ბნელი ღამე რად გავათენე? რისთვის შევამკე მთელი ბუნება, თუ მას დაღყუპავს კაცთა თუნება? რისთვის შევმოსე ტყით დედამიწა, თუ დღეს გაფუჭდა და წაიბილწა? რისთვის ყვავიან მასზე ტყვავილნი, კაც თვალთ საამოდ ეშხით აღვსილნი? რისთვის ბრწყინავენ ცაზედ მნათობნი, დედამიწისა სხივით გამთბობნი? ვისთვის მინდოდა დიდრონის ზღვები, აუარები მასში თევზები? ვინ გაიხაროს, ვინ მოიხმაროს ყველა ესენი, რა იცვთ ესენი? ვისთვის ღამინდა ქალვაშთ ტრფიალი, დარჩეს ოხრა და დარჩეს ტიალი. აღარ ისმოდეს სიცილი, მღერა, ამას არ ვიზამ, ვერ შევძლებ, ვერა. დარჩნენ მხოლოდ მხეცნი, ცხოველნი, უენპირონი, ბალახთმძოველნი. უკაცოდ არ სჯობს გასწყდეს ყოველნი. უშენოდ მხეცთაც ვერ ისეირონ. მიტომ გიბრძანებ, მანდ დარჩე კვალად, დამოარჯულო ქვეყანა ძალად. გამოიჩინე მხნეობა, ღონე, რაც შეგიძლიან, რისაც ხარ მქონე. ავი დატანჯე და დააღონე, კეთილის მქნელსა შეასხი ფრთები. მიეცი სვლადა მრავალი გზები. რამ დაგალაჩრა, რისთვის აღკრთები? სინდისი. ჰოი უფალო, მიშველე, ვკვდები, ვეღარ სჭრის ღმერთო ჩემი მხნეობა, სხვა ხალხი გაჩნდა და სხვა ზნეობა. განა არ უწყი, რისთვის ამტანჯავ, მარგალიტ სიტყვებს, რისთვის ახარჯავ. მაშინ გაისმა წყრომა ციდანა, ვითანა ფეთქი ნაღმი კლდიდანა. ხმაციდან. არ შეიძლება, გიბრძანებ კვალად, განასპეტაკო ქვეყანა ძალად, დაადეგ თავზე ამოწვდილ ხმალად. რა გულსაკლავად ქვითინი ისმის, მის საზარლობა ენით არ ითქმის. თუ ვინ ახგოდებს ასე მწარედა, ყველაც მიხვდება შინ და გარეთა. ამასთანავე დაბნელდა არე, შავი ღრუბლები მოერტყა გარე, სჩანს დახოცილან ცად მზე და მთვარე. ჯოჯოხეთა დაიქცა მთაბარი, დასანგრევადა იგი მზადარი. ქვესკნელიდანა ისმის ხარხარი, ისე ძლიერი, ისე მაგარი, ჭექა ქუხილი მასთან რა არის. რა გესლიანად ვიღაც ხარხარებს, თვით დედამიწა მისგან ზანზარებს.